პარლამენტში და ერთ-ერთი მთავარი თემა არის საკონსტიტუციო კომისია. ოპოზიცია სხვა ინფორმაციას აშერებს, უმრავლესობა ამბობს, რომ შეთანხმება არ ყოფილა. ზოგადად რა, რაზე არსებობს ზოგადად შეთანხმება ამოტარისთვის, არსებობს თუ არა, რამე მართულებით მიდიხართ და ღია რჩება თუ არა პარლამენტის აქტი, თუ არსებობს ასე რაღაცა. პირველ რიგში საკონსტიტუციო კომისია, რომელიც არის შექმნილი, არის ფართო საზოგადოება ჩართული, ყველა დაინტერესებული მხარე მონაწილეობს და ბუნებრივია კომისიაში არის ახლა ის ეტაპი, როდესაც ყველა მოსაზრება ამ თუ იმ პოლიტიკურ ჯგუფს თუ დაინტერესებულ ადამიანებს აქვს წინადადება, რომ იყოს განხილული ამ წინადადების მიღების ეტაპზეა კომისია. აქედან გამომდინარე წარმოიქმნება ძალიან ბევრი ვარიანტი, ვერსია. შე შემთხვევაში შეიძლება ურთიერთგამომრიცხავი და აქედან გამომდინარე კომისია ყველა ამ საკითხს ბუნებრივია განიხილავს, ხოლო შეთანხმება იქნება საბოლოო შედეგი, რომელიც უკვე კომისია დაასრულებს მუშაობას და პარლამენტში იქნება განსახილველად დადგენილი. იქამდე რა თქმა უნდა საზოგადოებისათვის იქნება უკვე ის ვერსია საბოლოო, რომელზედაც იქნება ამ თუ იმ საკითხზე შეთანხმება წარმოდგენილი. აქედან გამომდინარე დღეს რაიმე შეთანხმებაზე რომელიმე კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში საუბარი არის ნაადრევი, რა თქმა უნდა ბუნებრივი არსებობს საკითხები, რომელთა უმეტესობა წარმომადგენლობისა შეიძლება არის შეთანხმებული და შინაგან მხარს უჭერს, რომ ეს აი თუ ის საკითხი ასე უნდა იყოს გადაწყვეტილი, შიდა განწყობები რა თქმა უნდა არის, მაგრამ ეს არ ნიშნავს არც ერთ შემთხვევაში საბოლოოდ მიღებულ გადაწყვეტილებას. ზოგადად განწყობები თქვენ მოგეხსენებათ, რომ თუნდაც ამ საკითხთან მიმართებაში ადრე ყველა პოლიტიკურ ჯგუფს თავისი განცხადება გაუკეთებია და ეს თქვენთვისაც ცნობილია, ყველა წარმომადგენლობა ამა თუ იმ დღეს მომუშავე ჯგუფში ყველას აქვს თავის დროზე თავისი ხედვა დაფიქსირებული ამა თუ იმ საკითხთან მიმართებაში, მათ შორის პარლამენტთან გამოტანასთან დაკავშირებით. კიდევ ვიმეორებ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ წერტილი დასრულდა ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში. ამავე დროს თქვენ მოგეხსენებათ, მაგრამ ბევრი კითხვის ნიშანი იყო დასრული, რა საჭიროა საერთო კონსტიტუციის გასაჯვა, რა საჭიროა კონსტიტუციის გადახედვა. აგერ ორიოდე დღის წინათ ვედიციის კომისიის თავმჯდომარე ბატონი ბუკიო ბრძანდებოდა და მან განაცხადა, რომ ის მხარს უჭერს კონსტიტუციის გადახედვას, ვიდრეიდან აუცილებელია ჩვენი მოქმედი კონსტიტუცია ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობაში მოვიდეს. და აქედან გამომდინარე დღესაც კი ვინმე თუ აქვს იმის სკეპტიციზმი, რომ იყო თუ არა საჭირო კომისიის შექმნა, მე მგონი ეს ადამიანები სასახაც შეთანხმებული არიან და უნდა შეთანხმდნენ, რომ უნდა მიიღონ მონაწილეობა გულისხმობ იმ პოლიტიკურ ძალებს, ჯგუფებს თუ წარმომადგენლებს, რომელიც თავში გავევე ჯერჯობით ამ საკონსტიტუციო მუშაობაში მონაწილეობისაგან. ერთი ხელმოვნიანი თემა კონსტიტუციის ფარგლებში პრეზიდენტის არჩევის თემაზე ხება, იყო თუ არა მასზე მსჯელობა, როგორი არის განწყობა და თუ მიიღება გადაწყვეტილება პრეზიდენტის პარლამენტის მხრიდან არჩევასთან დაკავშირებით, ხომ არ ელოდებით პრეზიდენტის გადადგომას? ახლა ეს არის ძალიან შორს მიმავალი ასე ვარაუდები, რომელიც თქვენ ბრძანეთ, ვიდრეიდან ჯერ უნდა მოხდეს ამ საკითხზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღება. მე შემიძლია გითხრათ, რომ პრეზიდენტის არაპირდაპირი წესი და არჩევის საკითხი ჯერ კიდე წინა საკონსტიტუციო კომისიაში, რომელიც წინა პარლამენტის დროს მუშაობდა, დაფიქსირებული იყო ეს საკითხი და ეს არ არის ახალი საკითხი, როგორც სხვა მსგავსი მრავალი საკითხი. ახლა პრეზიდენტი რა გადაწყვეტილებას მიიღებს, მე ვწუხარ, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი ამ შემთხვევაში ჯერჯერობით თავს იკავებს და არ მონაწილეობს საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში. თუ მას ან სხვას ექნება საკუთარი მოსაზრება, უმჯობესია ეს ჯერ სამუშაო მდგომარეობაში, შიდა სამუშაო ვითარებაში იყოს პოზიცია დაფიქსირებული. ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში, მათ შორის რაც შეეხება პრეზიდენტის პირდაპირ თუ არაპირდაპირი წესით არჩევასთან დაკავშირებით, მე თვითონ მიმაჩნია, რომ იმ მოწყობაში, როგორიც გვაქვს, პრეზიდენტის პირდაპირი წესით არჩევა არ არის ადეკვატური იმ კონსტიტუციასთან, რომელიც დღეს მოქმედებს. ეს არის ჩემი სუბიექტური განწყობა და ეს წინა კომისიაშიც მე, როგორც კონსერვატორული ფრაქციის წარმომადგენელი, მაქვს არაერთი ის დაფიქსირებული. უმრავლესობის სწორედ ამ პოზიციას იზიარებს და შესაბამისად ნიშნავს ალბათ ის იმას, რომ პრეზიდენტის არჩევნების ეს იქნება შეცვლილი კონსტიტუციის მიხედვით. ეს არ არის მარტო უმრავლესობის ნებაზე დამოკიდებული, ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ ეს უნდა იყოს ფართო საზოგადოების კონსენსუსის შედეგად მიღებული ნებისმიერი გადაწყვეტილება და ჩვენ ამ ციკლის პატრონად ვრჩებით. კიდევ ერთი მოთხოვნა, რომელიც
როდესაც საი აღენებს, რომელიც ნაჩვენებია წევრი ამ საკონსტიტუციო კომისიის, გახლავთ საგარეო კურსის, ხოთი საგარეო კურსის კონსტიტუციით გამყარება. თქვით თუ არ საჭიროთ, რომ ესეც უნდა იყოს. ეს შემთხვევაში არასამთავრობოები აყენებენ საკითხებს ისეთსაც, რომელიც არანაირი კითხვის ნიშანს დღევანდელ რეალობაში, დღევანდელი უმრავლესობის თუ დღევანდელი ხელისუფლების არსებობის პირობებში კითხვის ნიშანს არ სვამს. ხოლო რამდენად საჭიროა ის, რომ ეს თუ ის მიმართულება თუ ვექტორი კონსტიტუციაში ჩაიწეროს, ამაზე არის ექსპერტთა შორის ძალიან დიდი ასთა სხვადასხვაობა, ვინაიდან შეიძლება თეორიულად ნებისმიერი ქვეყანა მყარი მუდმივი არ არის, ქვეყანა საერთოდ სხვადასხვა რეალობის წინაშე დადგეს და კონსტიტუციაში ამა თუ ვექტორის პირდაპირ ჩაწერა რამდენად არის ადეკვატური კონსტიტუციასთან. აქედან გამომდინარე, მე მიმაჩნია, რომ დღეს უმრავლესობასთან, საკონსტიტუციო უმრავლესობასთან თუ ხელისუფლებასთან მსგავსი კითხვის ნიშანი არ ჩანს. ხოლო არასამთავრობოები სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ისეთ საკითხებს აყენებენ, რომელზედაც პასუხისმგებლობა მათ არ გააჩნიათ პირდაპირი გაგებით და არანაირი, ასე ვთქვათ, მათი ის პასუხისმგებლობა, რომ შემდეგში განვითარებაში როგორ იქნება, მათ არ აქვთ. აქედან გამომდინარე, თავიანთი პოპულარიზაციის მხრივ ვცდილობენ, რომ რაღაც საკითხები ისეთი წამოწვან, რომელიც უფრო ყურადღების ცენტრში მოაქცევს მათ. მაინც გაფართოვეთ ესეც კითხავთ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს და ის დოკუმენტების გამოყენებით, რომ ეს პოლიტიკური გუნდის ინტერესების გამზიარება იქნება და ასე შემდეგ. თქვენ როგორ ფიქრობთ, სასამართლოს ამოუკიდებლობისათვის იქნება რაიმე გადახრა და გაფართოვების ეს ის ოპონენტები არიან, ვინც საკონსტიტუციოში წარმოდგენილი ყველა წევრი იყო მათ მიერ მორჩილი ადამიანებით დაკომპლექტებული, არათუ პოლიტიკური ჯგუფის, მათ მიერ მონური მორჩილების ხშირ შემთხვევაში გამოხატავი ადამიანებით ჰქონდათ საკონსტიტუციო სასამართლო დაკომპლექტებული. რაც შეეხება თვითონ იმ ფაქტს, რომ არ უნდა იყოს ადამიანი, უნდა იყოს აბსოლუტურად აპოლიტიკური და არანაირი პოლიტიკური სიმპათია მას ცხოვრებაში არ უნდა ქონოდა დაფიქსირებული, არ მიმაჩნია სწორად. ნუ თუ 2012 წელს შეიძლებოდა ადამიანი ყოფილიყო იმდონის სპეციალისტი საკონსტიტუციო სასამართლოს ღირსეული წევრი და მას არანაირი თავისი ხედვა არ ქონოდა დაფიქსირებული მიმართებაში, რაც ქვეყანაში ხდებოდა. მაგრამ გვახდეთ გახსოვთ, რომ ჯერ კიდევ 2012 წლამდე აქტიურად იყო ჩართული ადამიანის უფლებების დაცვაში, იყო არასამთავრობო 55 მუხლის ხელმძღვანელი და მისი წარსული ცხოვრება ამტკიცებს, რომ ის არის შეურიგებელი ოპონენტი ყველა იმ ადამიანისა, რომელიც ადამიანის უფლებების ლახავს ან არასამართლებლად იქცევა. ასე გააგრძელა მან მოღვაწეობა პარლამენტში ვიცე სპიკერის როლზე, ასე აგრძელებს დღესაც და თუ დადგება საკითხი, ჯერ მიმდინარეობს კონსულტაცია და ალბათ უახლოეს ხანში შეიძლება რამოდენიმე საათში უკვე საბოლოო გადაწყვეტილება იქნეს თქვენთვის ცნობილი. მე მაგალითად მანანა კუბახიძე სიამოვნებით დაუჯერდი მხარს. და კიდევ ერთი თემა, რომელიც უკავშირდება ფარულ მიყურებას და სამართალდებო სექტორისთვის ძირითადი თემაა, უმრავლესობას გარშე სამართალი კონცეფცია, ხოლო მეორე ჯგუფი ითხოვს სპეციალურ სააგენტოს შექმნას. რა შემდგომარეობს ეს კონცეფცია და ისევ ამ ჭარბში თუ გასაღების თემა არის თუ არა საკითხი? პირველ რიგში ჩამოვყალიბდნენ და გავიხსენოთ, სად ვიყავით. აბსოლუტურად იყო მოსვენის საკითხი უკონტროლო, ნებისმიერ ჩინოვნიკს შეეძლო ნებისმიერი ადამიანის შესახებ ძალოვან სტრუქტურის წარმომადგენელს ფარული მიყურადება განეხორციელებია და ამას არ გავიხსენებ. 10,000-ობით ფაილები არსებობდა, რომლებიც ამ ფაქტს ადასტურებდა. ჩვენ შევცვალეთ მიდგომას, ჩვენ შევცვალეთ რეალობას და არამხოლოდ ერთი გასაღები, არამედ მეორე გასაღები, რითაც ხორციელდებოდა ფარული მიყურადების უკვე ნებართვის გაცემა, ეს პერსონალური ინსპექციის ინფორმაციის ინსპექტორს აქვს ხელში და მისი ნებართვის გარეშე, ასე ვთქვათ, ვერ ჯერ სასამართლო ნებართვის, მოსამართლის ნებართვის გარეშე, შემდეგ უკვე ამ ინფორმაციის ეს ინსპექტორი ამოწმებს და მეორე გასაღები გააჩნია მას, ამის შემდეგ უკვე ადამიანი ირთვება ფარულ მიყურადებაზე. მეორე კიდე თავარი, რომ არანაირი სასამართლებრივი მტკიცებულება თუ ფარული მიყურადება არ უკანონოდ განხორციელება, განხორციელებული სასამართლო არ განიხილავს და არანაირი მტკიცებულება არ გამოდგება. და მესამე, უმთავრესი,
როდესაც ჩვენ თავაზობენ და ასათო გეუბნებიან ამათი ვარიანტს და მათ მიერ შემოთავაზებული ვარიანტი რომ ცალკე დეპარტამენტი ცალკე სამსახური შეიქმნას მსგავსი პრეცედენტი სოფლიოში არ არსებობს და გამიმეორებ იგივე საწინააღმდეგო თქვი ხშირ შემთხვევაში მათ არანაირი პასუხისმგებლობა არ გააჩნიათ ფარული მიყურადება არ ნიშნავს რომ ადამიანებს იმ მახინჯი ტრადიციიდან გამომდინარე უსმინოთ საკუთარ ოჯახში თუ სვალაში რითი არიან დაკავებული არამედ ეს არის ქვეყნისთვის და ჩვენ ვართ საერთაშორისო ვალდებულება აღებული საერთაშორისო უსაფრთხოებაზე საერთაშორისო ტერორიზმი ეს არის უმთავრესი გამოწვევა და ამ პროექტში პროგრამაში ჩვენ ვართ ჩართულები და როგორ ფიქრობთ რამდენად შესაძლებელია სახელმწიფომ დაუშვას იმის საფრთხე რომ ინფორმაციამ შეიძლება გაჟონოს ამავე თუ იმ სტრუქტურიდან თუ ვინ არის ჩართული ფარულ მიყურადებაზე ეს ყველა არის მხოლოდ რომ ვიღაცამ შეიძლება რაღაც პატარა ქურდობა ჩაიდინა და მისი ძებნა მიმდინარეობს არამედ ძალიან დიდი საერთაშორისო ტერორისტებთან მიმართებაში შეიძლება მიმდინარეობს ეს ფარული მოსვენა. ამავე დროს იკარგება ოპერატიულობა, საშიშროება ინფორმაციის გაშონება და ამ ყველაფრიდან გამომდინარე ჩვენ კიდე უფრო წინ მივდივართ და თავაზობთ იმ ვარიანტს, რომ ყველანაირი კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით სასამართლო ნებართვის გარეშე არის თუ არა ადამიანი ფარული მიყურადებაზე შემიერთებული ეს გამოირიცხოს და ამავე დროს უმთავრესი ჩვენი თქვენი უსაფრთხოება არ იქნეს დარღვეული. ეს ორი ერთმანეთთან უნდა იყოს სინთეზში, ხოლო არასაფრთხოების მიერ შემოთავაზებული ვარიანტი ამ ორივე ინტერესს ვერ პასუხობს. აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა რომ კიდე საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით, შიდა კონსულტაციებით მივიღოთ საუკეთესო ვარიანტი, რითაც საბოლოო წერტილი დაესწრება მსგავს კითხვას ქვეყანაში. ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი განსაკუთრებულად კონსერვატორული პარტიისათვის, ვინაიდან თქვენ მოიხსენებათ გესტვისერის ფონდი პარლამენტში უკვე წლების განმავლობაში ახორციელებს და ახორციელებს დახმარებას ადამიანის უფლებების დაცვისა და სხვადასხვა მიმართულებით ადამიანთა დაცვის კომიტეტის მთელი აპარატი და პარლამენტის წევრები აქტიურად იყვნენ ჩართული ამ ფონდის მიერ დაფინანსებულ ღონისძიებებში და ამ ფონდის წარმომადგენლებთან ჩვენ გვაქვს უკვე საკმაოდ დიდი ხანია ურთიერთობები. ჩამოსული იყო ფონდის საბჭოს წევრი და ამავე დროს თემთა პალატის საბჭოს წევრი ბატონი ჯერფი დონასონდი და მასთან კონსულტაციების საუბრის შემდეგ მან გაგვიცხადა მათ მიერ ფონდის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომ კონსერვატორულ პარტიას შიდა პარტიული გაძლიერებისათვის ფონდი გაუწევს დიდ დახმარებებს, ფონდი მზად არის სტრუქტურის უფრო გაძლიერებაში, როგორც საპარლამენტო მუშაობაში, ისე პოლიტიკურ და პარტიულ რეგიონალურ მუშაობაში დიდი დახმარებები გაძლიერებს. ჩვენთვის ეს არის ღია სასიხარულო ამბავი, ვინაიდან არასდროს საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა, რომ რომელიმე ფონდი კონსერვატორულ პარტიას და კონსერვატორული მიმართულების პარტიებს დახმარებოდა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ლიბერალური პარტიების დახმარების ფონდი მრავალსახეობით გამოირჩევა და ჩვენ მივესალმებით, რომ ინგლისელმა კონსერვატორებმა მიიღეს ეს გადაწყვეტილება და ყველა კონსერვატორს ულოცავ, ვინაიდან ეს არამხოლოდ შიდა სტრუქტურული დახმარება იქნება, არამედ ევროპულ სტრუქტურებში ჩვენ უფრო გაძლიერებას ხელ შეუწყობს. გასპორტთან მიმართებაში ყველა კითხვაზე, რომელიც საზოგადოებას რეალურად აინტერესებს და პასუხი გაცემულია, ხოლო ის რომ როდესაც არიან ადამიანები ან პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც მხოლოდ მუდმივად აპერირებენ იმაზე და ცუდის დანახვამდეც, არანაირი პასუხი არ აღმოგვლენთ, როდესაც საუბარია ცალსახად, რომ ეს არის კომერციული საიდუმლო, არავის არ აქვს უფლება კომერციული საიდუმლო რომელიღაცა პოლიტიკური ორგანიზაციის ან ადამიანთა ჯგუფის მოთხოვნის შედეგად გასაჯაროდეს. ხოლო ის ნაწილი, რა როგორც პრემიერმა გასაჯაროდა, რითაც ძირითად კიდე თუ რამე ოდნავ კითხვა არსებობს, პასუხი იქნება გაცემული ამ საკითხის გასაჯაროებით,
ხოლო ფაქტია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ მაქსიმალური გააკეთა და მაქსიმალური მიიღო იმ რეალობაში გამომდინარე, რითაც რაშიც ჩვენ ვიმყოფებოდით. არავის, ასე ვთქვა, არ უსულებ ამ საკითხის ასე პოლიტიკურ წესრიგში გადატანას, ვინაიდან მათ კარგად იციან, რომ ეს არის ძალიან ხილი, სათუთი და ეკონომიკურად უცნობიარე თემა საქართველოს. ჩვენ საქართველოს ხელისუფლება არცეთ წამით არ დაუშვებთ იმას, რომ საქართველოს ინტერესი იყოს შემღალული. ხელშეკრულებები, კომერციული ხელშეკრულებები ეს როგორც მოიხსენება, არის საიდუმლო და თუ არ იქნება ურთიერთ ორი მხრივი თანხმობა, ამ საიდუმლოს გაცემის ნებართვა ცალმხრივად არავის არ აქვს. ინფორმაცია ამ ადამიანის შესახებ საქართველოს ხრიდან. ხენია დათო თუ გავს ზოგადად სამაზე. ახლა მე არ ფლობს გავს ინფორმაციას, ხოლო რა შეეხება აფხაზეთის ომში სამაჩობლო ომში მონაწილეებზე დაღუპულთა ოჯახებისათვის საქართველოს ხელისუფლებამ და უმრავლესობამ ჩვენ გავაკეთეთ ის უპროცედურო მასშტაბის დახმარებები, რომ ყველა ის ოჯახი, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ ბრძოლაში დაკარგა თავისი წევრი, 1000 ლარიან ყოველთვიურ დახმარებას ღებულობენ და ყველა ის ვეტერანი, რომელიც აფხაზეთის თუ სამაშაბლოს თუ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა, მაქსიმალურად ჩვენი ხელისუფლებისგან არის მხარდაჭერილი. თუ ვინმე ცდილობს წარმოაჩინოს, რომ თურმე საქართველო თავის მეომრებს ვინმე რამაში უცვლის, ეს არის მათი, ასე ვთქვა, ახლა კონკრეტულად ეს ინდივიდებთან დაკავშირებით მეუბნებრივია, არ ვფლობ ინფორმაციას, შესაბამისი ორგანოები თვით აქტიურად საჭიროდ გააკეთებენ განცხადებას. მე რა თქმა უნდა პირველმა ინფორმაციას კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში არ ვფლობ და არ ვფლობ.